მიკრობი თუ არა მთავრობის გადაწყვეტილებას თვითმმართველობის გაუქმების შესახებ. ქალაქო ზურგეთ საკმაოდ დიდი ისტორია აქვს. იგი იყო გურიის სამთავრო დედაქალაქი. მას აქვს საკმაოდ ღრმა ისტორია. და ქალაქო ზურგეთი არა მხოლოდ 2014 წლის თვითმმართველობის რეფორმის შედეგად გახდა ქალაქი სტატუსის მატარებელი, რამდენიც მას საკმაოდ დიდი ისტორია აქვს, როგორც ქალაქს დაახლოებით 1840 წლიდან. ქალაქად ვიცნობთ, მოიხსენიებთ წყაროებში. აქ იყო პირველი კოლეჯის ტიპის საგანმანათლებლო დაწესებულება, იტალიელ მისიონერებთან ერთად მალაქია გურიელმა შექმნა და შესაბამისად მოკლედ ქალაქო ზურგეთი არ ჩამოუვარდება ისტორიით არცერთ ქალაქს. რაც შეეხება დღევანდელ რეალობას, რა რეალობაშიც აღმოჩნდა ქალაქი თემთა მუნიციპალიტეტთან გაერთიანების შემდეგ, ჩვენ მივიღეთ კომუნისტური დროის საზღვრები იმ საზღვრებში, რაშიც მახარაძის რაიონი მდებარეობდა. ჩემი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, უარყოფითია. რა თქმა უნდა, მე არასწორად ვაფასებ. რა თქმა უნდა, რეფორმა, რომელიც დაიწყო 2014 წელს, ის იყო დასახვეწი. ძალიან ბევრი საქმე იყო გასაკეთებელი და უფრო მეტი დეცენტრალიზაცია გვჭირდებოდა, უფრო მეტი ახალი ერთეულის შექმნა. და სამწუხაროდ მივიღეთ ის, რომ 2014 წელს მოყვებული ქალაქის თვითმმართველობა დღეს აღარ გვაქვს. მაინც კონკრეტულად რა ალტერნატივა არსებობდა თქვენი აზრით? იმ შემთხვევაში უკეთესი გადაწყვეტილება რა იქნებოდა? რეფორმა სჭირდებოდა გაგრძელება. ამ რეფორმა სჭირდებოდა კვლავ წარმატებული სვლა. გაგრძელებაში რას მოიაზრებ? გაგრძელებაში მოვიაზრებ იმას, რომ სხვა მუნიციპალიტეტებიც ველოდებოდით ჩვენ, რომ არათუ შეერთდებოდა ეს მუნიციპალიტეტები, არამედ ქვეყნის მასშტაბით გაჩნდებოდა ახალი თვითმმართველი ერთეულები. და მე მიმაჩნია და მე შემიძლია ძალიან ამაყად განვაცხადო, რომ ჩვენი მოწვევის საკრებულოს პერიოდში ქალაქო ზურგეთში, როგორც თვითმმართველ ქალაქში, მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა. ეს იყო კიდევაც დამადასტურებელი იმისა, რომ აი ეს თვითმმართველობა იყო წარმატებული. საერთოდ თვითმმართველობა არის წარმატებული. მთავარი წარმატება რა იყო მაინც ამ დროის განმავლობაში, რასაც მიაღწია? მთავარი იყო ის, რომ ქალაქს დაეტყო ქალაქის იერსახე. აი ოზურგეთი 2014 წლამდე, ვიდრე ჩვენ შევქონდა, უკვე ჩვენ შეგვექნა საშუალება, რომ დამოუკიდებელი ბიუჯეტით, ანუ როგორც ქალაქი, როგორც თვითმმართველი ერთეული სტატუსის მატარებელი, ჩვენ გადავწყვიტეთ ქალაქისთვის აუცილებელი პრობლემები. მოგეხსენებათ, როცა ეს იყო მთლიანი მუნიციპალიტეტი, ამ შემთხვევაში აქ შემავალი სოფლები, ანუ ყველაფერი ქალაქზე ვერ ნაწილდებოდა. ჩვენ აკუმულირება გავუკეთეთ, საშუალება მოგვეცა, რომ ქალაქისთვის ქალაქის იერსახე დაგვებრუნებია. თვითმმართველობამ რა უნდა გააკეთოს? თვითმმართველობა ახლოს უნდა იყოს მოქალაქესთან. მოქალაქეს უნდა ჰქონდეს სწრაფი სერვისის მიღების საშუალება. ამ შემთხვევაში, რაც უფრო მეტია ერთ მუნიციპალიტეტში გაერთიანებული მაცხოვრებლები, უფრო ნაკლებად ხდება მათთვის სერვისის მიწოდება. ბიუჯეტზე როგორ აისახა ეს ცვლილება? ჯერჯერობით ბიუჯეტზე არასახულა. ნუ აქ იყო მოსაზრებები, რომ ბიუჯეტი რჩებოდა იგივე, თქვათ არ შემცირდებოდა გაერთიანების შემთხვევაში. ნუ ამას ნახავთ ჩვენ, როგორი ბიუჯეტი იქნება ნოემბერში, გვეცოდინება ზუსტად რა დაფინანსება იქნება ოზურგეთის მუნიციპალიტეტს. ამეული ხო გასული წლების ბიუჯეტი გაიზარდა, შემოსავლები გაიზარდა ქალაქს, რა თქმა უნდა. ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ, ну, პრინციპში გეტყვით იმასაც, რომ როდესაც ეს რეფორმა განხორციელდა, ცვლილებები იყო საჭირო, მაგალითად, თუნდაც ქონების დაკანონების მხრივ, აი მაგალითად, ეკონომიკის სამინისტროს ქონდა გადმოსაცემი გარასასოფლო სამეურნეო მიწები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ну, ამას ეტაპობრივად უნდა მიგვეღწია ამისათვის. თვითმმართველობას რა თქმა უნდა ფული სჭირდება, მაგრამ ამ პირობებშიც ქალაქმა მოახერხა საკუთარი შემოსავლების გაზრდა და ეს მაჩვენებელია იმისა, რომ სწორად ვითარდებოდა თვითმმართველობა, რომ რეფორმა გამოიღო შედეგი. არის ხარჯზე გაიზარდა რა საშუალებებიდან გამომდინარე? ადგილობრივი მეწარმეობის ხარჯზე. იყო რა თქმა უნდა, ну ეხა შემოსული იქ ჯარიმები, ასე შემდეგ, მაგრამ ეს ადგილობრივ ბიუჯეტში შემოდიოდა. ეს ყველაფერი, როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში ხდება საკუთარი შემოსავლების ასახვა, ზუსტად ყოველივე ამ მაჩვენებლის ხარჯზე მოხდა ქალაქო ზურგეთის მუნიციპალიტეტშიც. მაგრამ ჩვენ ქონდა ფაქტი, რომ ბიუჯეტი, საკუთარი შემოსავლები ჩვენ ბიუჯეტში გაგვეზარდა.
არის კიდევ ასეთი მოსაზრება მოწინააღმდეგეებს, მართველობის შენარჩუნების მოწინააღმდეგეებს, არგუმენტი, რომ დუბლირებული სამსახურები იყო ძალიან ბევრი. კერძოდ, რას ნიშნავს დუბლირებული სამსახურები? ანუ ის, რომ თვითმართველობის გაყოფამ გამოიწვია დუბლირებული სამსახურების შექმნა. Ну, я ха თვითმართველობის გასაგებია მივხვდი დუბლირებულ სამსახურებში, რაც იგულის ხმება, მაგრამ პრინციპულად ვერ დავეთანხმები. ჯერ ერთი ეს იყო ორი დამოუკიდებელი მუნიციპალიტეტი. მე ვიღა რომ ისინი ახლოს მდებარეობს ერთმანეთთან, ეს იყო ქალაქ ოზურგეთის და ოზურგეთის თქვა თემთა გაერთიანების მუნიციპალიტეტი. ისეთივე როგორიც მაგალითად შეიძლება უნდა ყოფილიყო ოზურგეთის მუნიციპალიტეტი და სამტრედიის მუნიციპალიტეტი. ეს იყო სხვადასხვა მუნიციპალიტეტი, რაც ნიშნავს დუბლირებული სამსახურები. И მაგრამ შეიძლებოდა ზოგი სამსახურის გაერთიანება, თქვათ ახლა სუბდიტში გვაქვს ასეთი სამსახური, ზოგი დასუფთავება, რომელიც ქალაქსა და თემს ერთად ემსახურება. ამ შემთხვევაში ეს იქნებოდა ინტერმუნიციპალური პროექტები, რაც სულ არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად მუნიციპალიტეტი უნდა გავაუქმოთ, რომ ინტერმუნიციპალური პროექტები განახორციელოთ. ეს ისედაც შეგვიძლია. ამაში არაფერი არ გვიშლის ხელს. და კონდა თამის მცდელობა. ჩვენ გვქონდა რამოდენიმე ერთობლივი პროექტები, იყო ესეთი ფაქტებიც, მაგრამ კიდევ ერთხელ გავნებდი, ეს არის ინტერმუნიციპალური პროექტი, როცა ორი მუნიციპალიტეტი რაღაც ერთ ღონისძიებას აკეთებს ერთად და ამას ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ამისთვის მთლიანი მუნიციპალიტეტი უნდა გაუქმდეს. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ მე მახსოვს ერთ-ერთი მოსაზრება იყო ხარჯების შემცირება და თავიდან ეს ხარჯები იყო ძალიან დიდ თანხებთან დაკავშირებული, შემდეგ ჩამოიწია ამ თანხებმა და ბოლოს მივიღეთ სადღაც 4 მილიონამდე ხარჯი, პრინციპში არ ამგონია რომ თვითმართველობა და დემოკრატია ლარებში ისაზღვრება ან რომელიმე ვალიუტაში. თვითმართველობა ნიშნავს დემოკრატიას და დემოკრატიას ფასი არ აქვს. არის კიდევ ასეთი მოსაზრება, რომ პრიორიტეტები არის განსხვავებული სოფლად ქალაქად. დიახ. და თქვენ თავიდან ვეყოფილთ ამ მოწინააღმდეგე გაერთიანებას. დიახ. და ალბათ თქვენი არგუმენტიც ერთ-ერთი ეს იქნება. კი ბატონო. ეს რა გვეკოდით? ქალაქი არ არის ორიენტირებული სოფლის მეურნეობის განვითარებას. ქალაქი უნდა განვითარდეს ურბანულად, ქალაქი შეუძლია საწარმოები გახსნას. ანუ ქალაქში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების, ასე ვთქვათ, აქტივობებს ვერ გავაკეთებთ. პირიქით, სოფელში სწორედ სოფლის მეურნეობა უნდა იყოს წინაპლანზე წამოწეული. ამიტომ, აი ერთ ჭრილში ყოველივე ამის განსაზღვრა მე არ მიმაჩნია სწორად. და დაეწყო კიდევაც, აი კიდევ ერთხელ შემი. მე თვითონ ქალაქ ოზურგეთის ფანგზე შემილია ვისაუბრ. მე მაქვს ამისი მაგალითი და მე ძალიან მიხარია, რომ ამის მაგალითი მაქვს. მე მიმაჩნია, რომ ეს სამი წელი ნამდვილად არ ყოფილა წარუმატებელი სამი წელი პირიქით, ეს იყო წარუმატებელი წლები. ბევრი რამ კიდევ გასაკეთებელია და ეს აუცილებლად მოხერხდებოდა დამოუკიდებელი სტატუსის მქონე, ანუ თვითმართველი სტატუსის მქონე ქალაქის პირობებში. როგორც ვთქვით, რამდენადი იყო მოსახლეობის აზრი თქვენი მუნიციპალიტეტის შემთხვევაში გათვალისწინებული? არ მგონია, რომ მოსახლეობის აზრი იყო გათვალისწინებული. ამაში ვერ დაგეთანხმებით. ნუ ვერ დაგეთანხმებით, კი, რომ ჩემი მოსაზრება ესეთი, რომ არ შეიძლებოდა ყოფილიყო მოსახლეობის აზრი ის, რომ ქალაქს ჩამორთმეოდა თვითმართველი სტატუსი. იყო წინააღმდეგობებიც, მე მახსოვს საკრებულოს თომას, როცა ამ საკითხს განმიხილავდით, არასამთავრობო სექტორი მოვიდა, მოქალაქეებიც იყვნენ მოსულები და ისინი აპროტესტებდნენ ყოველივე ამას. მაგრამ ეს ძალიან უცებ მოხდა და ძალიან მალე დამთავრდა. და ამისათვის, ჩვენ როდესაც 2014 წელს მივიღეთ ახალი თვითმართველი ერთეულები, მე მახსოვს, რომ ამისთვის სადღაც წელიწადნახევრის განმავლობაში აქტიურად იყო მზადება, ტარდებოდა შეხვედრები მოსახლეობასთან და ასე შემდეგ, მაგრამ გაუქმება მივიღეთ ძალიან მალე. თუ ხელისუფლება უკმაობილი არის რეფორმებით, თუ ხელისუფლება თვლის, რომ რეფორმა იყო წარუმატებელი, ამ შემთხვევაში რა იყო მიზეზი? ეს ადგილზე კადრების ბრალი იყო თუ სხვა მიზეზი არც ერთია? ანუ ხელისუფლება თვლის, რომ რეფორმა იყო წარუმატებელი, იმიტომ რომ ქალაქს, მოსახლეობას, ადგილობრივ მაცხოვრებლებს არ შესწევდათ უნარი განეხორციელებინათ საკუთარი ქალაქის თუ მუნიციპალიტეტის მმართველობა.
მაშინ როგორ ვავალებთ ჩვენ ამ მოსახლეობას, ამ მოქალაქეებს, მაგალითად პარლამენტის წევრის არჩევას? როგორ ვავალებთ, ან როგორ ვენდობით, რომ მათ შეუძლიათ აირჩიონ საქართველოს პრეზიდენტი? თუ მათ არ შევ, თუ მათ არ ვენდობით, რომ შეუძლიათ მართო საკუთარი ქალაქი და სოფელი, რანაირად ვენდობით ჩვენ მათ, რომელმე პოლიტიკური პარტიის კურსი მოიწონოს და მერე დღის წესრიგში შემოგთავაზოს ეს კურსი? აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან სუსტი არგუმენტი, ძალიან სუსტი არგუმენტია, რომ ჩავთვალოთ, რომ ნებისმიერი განხორციელებული პროექტი იქნებოდა ეს თუ მართველობის ფორმა თვითმართველობის დროს იყო წარმატებული. არა, ეს იყო წარმატებული. ნამდვილად წარმატებული იყო, მაგრამ ეს იყო დასახვეწი, კერძოდ ფინანსურ საკითხებში. მეტი შემოსავალი უნდა დარჩენოდა ქალაქს ადგილზე. ქალაქი იქნებოდა, ეს იქნებოდა სოფელი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, თვითმართველ ერთეულს უნდა ჰქონდა მეტი ფინანსური დამოუკიდებლობა. ეჩო ველოდებოდით ამ ფინანსურ დამოუკიდებლობას, ეს უნდა გადაწყვეტილი. ისე როგორ ფიქრობთ, მე როგორ ფიქრობ პირად? რა ვიცით? საკადრო პოლიტიკაზე რა თქმის. საკადრო პოლიტიკა თუ არ დავიწყეთ, თუ არ მივეცით ახალგაზრდებს საშუალება იმისა, რომ განვითარდნენ ადგილზე. არ შეიძლება თავიდანვე მოვითხოთ რაღაც მაღალი სტანდარტები. მე პირადად რასაც ვხედავ ჩვენი მუნიციპალიტეტის მაგალითზე, მე მიმაჩნია, რომ ისინი ვითარდებოდნენ, განვითარდნენ კიდევაც და ძალიან წარმატებულად მოღვაწეობდნენ. მე ლაპარაკობ იმ ახალგაზრდის პოზიციიდან, რომელმაც დაამთავრა უმაღლესი სასწავლებელი და უნდა თავისი პროფესია, მაგათ არის იურისტი და უნდა საკუთარი პროფესიის მიხედვით ქალაქში საჯარო სამსახურში დაიწყოს მუშაობა. ჩვენ გამოვაცხადეთ ვაკანსიები, ჩვენ გავიარეთ კონკურსები, ჩვენ გქონდა ეს ყველაფერი, დასაკვდა საჯარო მოხელეები და ნუ ერთშვენიერ დღეს აღმოჩნდა, რომ თურმე ეს ყველაფერი იყო არასწორი, რეფორმამ შედეგი ვერ გამოიღო და როგორც თქვენ ამბობთ, ნუ ვიღაცებს ჰქონიათ მოსაზრება, რომ ეს იყო დუბლირებული სამსახურები. და რას ვიკონთ ახლა, რა ბედიელით იმ ახალგაზრდებს? ამ შემთხვევაში ვარ ვიცი რა ბედიელით, ალბათ ნუ ახლა მიდის ეტაპი, იცით რომ დაიწყო ეტაპი, როცა მობილობა უნდა განხორციელდეს, ანუ გაერთიანდა მუნიციპალიტეტი და ახლა ნუ გასაუბრების შედეგად ჩვენ ვირჩევთ, ვაფასებთ უბრალოდ საჯარო მოხელეებს და ნუ ვაზევთ მათ შეფასებას, კარგი, საშუალო, საუკეთესო და ასე შემდეგ. პრინციპში მე არ ამგონია, რომ ადამიანებს პრობლემა შეექმნათ და მათ რაღაცა, ისე ვთქვათ, ნუ სახში წასვლის კუთხით ვამბობთ, მაგრამ ვერც ის ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ამდენი ადამიანი, ვთქვათ, შერწმული მუნიციპალიტეტის პირობებში აბსოლუტურად ყველა იქნეს დაკმაყოფილებული. თუ იგივე რესურსი რჩება, თუ არაფერი არ იცვლება, თუ გაერთიანდა მუნიციპალიტეტი და ეს ადამიანები, რომლებიც ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში იყო დასაქმებული, მეორე მხარე მეორე მუნიციპალიტეტში იყო დასაქმებული, კვლავ გააგრძელებენ საქმიანობას, მაშინ რა გავაუქმეთ ჩვენ? მაგრამ პირადად ახლა ჩემი მოსაზრება ასეთია და ნუ არამარტო მოსაზრება, ეს არის ფაქტი. საკრებულო მოიწონებდა თუ არ მოიწონებდა ამ გადაწყვეტილებას, ამას არ ქონდა, ესე ვთქვათ, შედეგის დადგომასთან დაკავშირებით მნიშვნელობა. აქ იყო სხვა ამბავი. საკრებულოს უნდა შეეფასებინა, იყო თუ არა თვითონ წარმატებული. ანუ საკრებულო საჭირო იყო თუ არა, ის საკრებულოს წევრები, რომლებიც ავირჩიეთ ქალაქის მუნიციპალიტეტში, საჭიროები იყვნენ თუ არ იყვნენ? და გამოვიდა ისე, რომ საკრებულომ თქვა უარი ყველვი ამაზე. თავი გაიუქმა და ნუ ჩათვალა, რომ არ იყო მნიშვნელოვანი მისი მოღვაწეობა. ჯერჯერობით ჩვენ ხედავთ მხოლოდ ამ ცვლილებას. და როგორ ფიქრობთ, რამ გადაწყვეტინა საკრებულოს წევრებს საკუთარი თავის გაუქმება, თვითმართველობის გაუქმება? ქალაქ ზურგეთის საკრებულოში ქართულ ცნებას არ ყავს უმრავლესობა. ეს საკრებულო ძალიან საინტერესო საკრებულო, ეს არის საკმაოდ ჩვეული საკრებულო, ისეთი როგორიც უნდა იყოს. ამ შემთხვევაში ესეთი ვერ ვიტყვით ჩვენ, რომ მათ გაითვალისწინეს კონკრეტული პარტიის დავალება, იმიტომ რომ არ ყავს ოცნებას, ქართულ ოცნებას ქალაქ ზურგეთის საკრებულოში უმრავლესობა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ რამოდენიმე წევრმა კი არა და უმრავლესობამ ჩათვალა, რომ ეს ეგრეთ წოდებული, რომ მე მიმაჩნია, რომ ეს ეგრეთ წოდებული რეფორმა, ეს არ შეიძლება იყოს რეფორმა, რეფორმა უნდა ითვალისწინებდეს
წარმატებას არ შეიძლება თვითმართველობის გაუქმება მოიტანოს წარმატება. მოკლედ, ამ ხალხს მიაჩნდა რომ ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტი წარმატების მომტანი. მე ყოველას აზრს ვცემ პატივს და მე გამოვხატე ჩემი აზრი მე და ჩემმა რამოდენიმე კოლეგამ, რომლებმაც რა თქმა უნდა მხარი არ დაუჭირეთ ამ გადაწყვეტილებას. საინტერესო მუნიციპალიტეტი გაქვთ ისე ძალიან. კი ბატონო. აჯუ ყველანაირად, იმიტომ რომ აქ მართლა ესეთი რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს მაინც ხალხ ხელისუფლებასთან. და უშედარებით უფრო რაღაცა მე მგონია რომ გურიაში, საერთოდ გურიაში უფრო ბევრად უფრო თავისუფალი არის ხალხი. მე ძალიან სასიამოვნოა თუ ეს ასეა. და შეუძლიათ რომ სათქმელი თქვა. ძალიან კარგი, ეს კარგია. მე ვისურვებდი რომ ყველგან იგივე შეფასება იყოს. გურულებს მაინდამაინც არ აქვთ ესეთი მოკრძალება, რომელიმე ხელისუფალის მიმართ ეს არ შეუძლიათ ხოდა. შესაბამისად, კარგია, კრიტიკული უნდა იყოს. არჩეული ხელისუფლების მიმართ უნდა იყოს ყველა კრიტიკული. რომ ვიყოთ ხიზლად. დაუცილებელი. ერთად თქვენს მიმართ კრიტიკას როგორ აღიქვით? ნორმალურად ვერ გეტყვით რომ ძალიან მიყვარს კრიტიკის მოსმენა, ხო? და ეხა ნონსენსი იქნება ვის უყვარს, არავის არ უყვარს, მაგრამ ნორმალურად ადეკვატურად აღვიქვენ ძალიან ამ კრიტიკას. მე საკმაოდ შემილია ვიყო კრიტიკული და ყველაზეც მივცე შენიშვნები. Ну, ამისგან ბედნიერი არავინ არ მინახავს, სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ საჭიროა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობთ თქვენ. საინტერესო იყო სწორედ იმ საჯარო მოქმედებისგან გასაუბრება, ვინც იყო წინააღმდეგე ამ რეფორმის. კი, ეგრეთ წოდებული რეფორმის. მე არ შემიძლია მე ამას დავარქვა რეფორმა. რეფორმა იყო ის, რაც დაიწყეთ 2014 წელს. კომისიის წევრები იყო, როცა კონკურსი გამოცხადა, გამოცხადეთ ვაკანსიები. Ну, მოვალეობის შემსრულებელი აღარ შეიძლება და ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო დანიშნული საჯარო მოხელე და დაიწყო. დაიწყეთ კონკურსი და რამდენი ვაკანსია შემოდიოდა, ანუ რამდენმა აპლიკანტმა მოინდომა, რომ მიეღო ამ კონკურსში მონაწილეობა. და როგორ ემზადებოდნენ და როგორ მიდიოდა ეს პროცესები. მაგრამ მგონია ხა ისეთივე გაღტინება იყოს, იმიტომ რომ ხო გეუბნებით ახლა ეს ნუ მობილობა, ნუ რაღაც ბერკეტები არსებობს, რომ ეს ხალხი ახლა მაგალითად ქუჩაში არ დარჩეს და ნუ იგივე რეზერვის შემთხვევა იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ის სტიმული რა თქმა უნდა აღარ არის. ეს პროფესიული განვითარება. გადარჩევა, სელექცია გახდება ძალიან რთული. კი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ეს იყო ძალიან კარგი ბერკეტი ადგილიდან, აი, კადრები არ გადინებულიყო. პერიქი დაბრუნებულიყო ადგილზე. მაგრამ, ნუ, ახლა მე ვერ გეტყვით, ახლა რა იქნება. მაგრამ ეს კარგი იყო კადრების მოსა, ეს კარგი იყო ხალხის დასაბრუნებლად. ეს კარგი იყო, რომ ახალგაზრდები დაბრუნებულიყო. იყო უფრო მეტი საშუალება, უფრო მეტს ხედავდნენ და უფრო მეტი შანსი ქონდათ. ეს იყო. მადლობა. მე არაფერს მადლობა თქვენ.